საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა ჩაატარა მორიგი სოციოლოგიური კვლევა საქართველოს მასშტაბით. ეს ინსტიტუტი ასეთ კვლევებს ატარებს ყოველ 6 თვეში ერთხელ, უკვე მეხუთე წელია. Მისი ორგანიზატორები ყოველ პოლიტიკურ პარტიას აძლევენ მონაცემებს მხოლოდ მათ შესახებ. ამასთანავე ორგანიზატორებს აქვთ ასეთი თხოვნა, რომ ეს მონაცემები არ გავახმაუროთ ხოლმე მედიაში. მაგრამ როგორც წესი 6 თვეში ერთხელ ნაციონალური მოძრაობა თავის მონაცემებს და დამახინჯებული სახით აწვდის ზოგიერთ ტელევიზიას და შემდგომ იწყება მანიპულირება სხვადასხვა რიცხვებით. ამიტომ ჩვენ იძულებული გავხდით საზოგადოებისთვის გვემცნო ზოგიერთ ის მონაცემი, რომელიც ეხება ალიანს საქართველოსთვის. ამ კვლევით ირკვევა, რომ ირაკლი ალასანიას საპრეზიდენტო რეიტინგი, ანუ ხვალ რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყოს, თბილისის მასშტაბით მისი რეიტინგია 25%. დობის რეიტინგი სოზარ სუბარის ირაკლი ალასანიას არის 63-64% მთელი ქვეყნის მასშტაბით. სადია ჩვენ მხოლოდ ამ კვლევის შედეგებზე არ ვამყარებთ ჩვენს გეგმებს. ხელისუფლებას აღარ მიცემთ საშუალებას მანიპულირების ამ ციფრებით.